ო ღმერთო ჩემო, ეს ფანჯრები ნახეთ. ჭიბიბი. ნახეთ რა ლამაზად თოვს. კიდე კამერა არ აჩვენებს, აი სქლად თოვს. ღმერთო, ეს ნახეთ, ეხა ფეხზე ჩავიზომ ნასკს და გარეთ გავიდეთ. ნუ კაცრი ყველაფერს, ვაიმე, ბრჭყალები საკაცრი ჭირდება. Oh my God. ნახე. ეს ნახე. იკასოყორეთ ერთი. ერთო, ერთო და ლამაზია, ერთო. ერთო მაღალო, რა სილამაზეა. რა სილამაზე. დღეს არის 19 იანვარი. გილოცავთ ყველას ნათლისღებას. ულამაზესი დღე არის. და მათო ჩამოდის დღეს ჩვენთან. იმედი მაქვს, რომ რიკოთზე კარგი ამბები იქნება. რა ვიცი, იქ სულ წმენდა ხოლმე და ასუფთავებენ და რა ვიცი, წესით. არანაირი პრობლემა არ უნდა იყოს, საღამოს კიდე არ მოდის და მოყინულობის პრობლემაც არ იქნება და ეს დიდი ავტობუსებიც ალბათ მზად არიან ეს თამინში. იქ რიკოთზე ხშირად არის თოვლი და ასე რომ it's okay იქნება. წარმოდგენა არ მაქვს, რა უნდა მოვამზადო, იმიტომ რომ ნუ ეხა მეგრელი ქალერითი უნდა გაავოცო ეს ერთი. მერე მეორე თვის ბოლო და ძალიან მოჭერილი მაქვს თანახაზრების მერე. ხო და რა ვიცი, ვფიქრობ ყარაყუმს გავაკეთებ. ქათამს ვიყიდი, შევწვავ ორ ცალს. და მეტი ჩემი აზროვნება ვეღარ წყვება იქით კარტოფილსაც შევწვევ, აუ კიდე ცოტა ცალმოგვეზელების გაკეთებას ვაპირებდი გუშინ და სახლში ისეთი კატასტროფა ხდებოდა, რომ გვეზელი კი არა, ადამიანს ძლივს დავრჩი. მაგ გვეზელსაც დღეს გავაკეთებ და რა ვიცი, ესე სახლურად, მთელი გულით. და ესე ვიქნებით. პირველი ადამიანები, ვისაც დეპრესიას მართებს ზამთარი, თოვლი და მე კარგად აი როგორც ღვთის საჩუქარი ისე თავს ხალხო. ეს ნახეთ. აა! ესე ვიტუნი ფაფაცივდება. აქ ყარაყუმი კეთდება. აქ კომბოსტო და ქვემოთ ქათმები იწვება ღომელში. აი მე ხალხო. თავს. მადო მოდის. მანქანები აგერ გაიჭერდა ორი მანქანა ძვირს გაათრიეს ეზოდა. იკა უნდა წავიდეს. ყველაფერი ეუბნებოდა. ჟიანო დღეს არ გახვინდება აქედანო. მე მგონი რაც არ გავიდეს. დედამისი მოდის. დასავლეთიდან და ხელში აყვანის, ხო არ მოიყვანს. გავაოგნე ხალხი. ამ ეზოში თუ ესე სერიოზულად გაუჭირებ, აი, ამიტომ უნდა ყავდეს ძმაო ჯიპი რა. არა, ეხა ნუ იქ ზაფხულის საბურავები უყენია იმ მანქანას, რომელიც ვერ გაიჭერა, მაგრამ მაინც წინა რაც არის ცურავს ძალიან. ჩვენ ვიყავით კახეთში. რა მხელები ვიყავით? შენ მყავდი პატარა. მგონი ანდრია არც მყავდა. არა, მარცვლოვს მაგრამ. ჰონდა გვყავდა? სივიკი. კი უნდა. ხო და წინა წამყვანია უკან ტრაკი ხო უსრიალებს. ღამე მოდიოდ მე ელია და მამა. მამა შენ იჯდა დრუმთან. სივიკით. უკან მერსედესები და ბემვეები იდგა. აი სულ მოყინულიყო თან აღმართე ჩვენ მოვდიოდით. აი მე აი პროსტა ეგეთი აი არ ვიცი. იცი სად გამოვედი იმის მე იქ იმიტომ დაუძახე რომ მე დასვით მეთქი ვიცოჯო ის გაიყვანა ვერ გაყავდათ. თან ბავშვი იყო. და აი მე თავია. ეს კრიშებზე რა ვარდება ხო? ხო, ჩვენი კრიშენცი ამდენი ჩამოვალა. რა მაგარია? წარმოგიდგენია მიდიხარ სადღაც და თოლი ისა. ცვივა. ხო, თავზე პირდაპირ. მე და მე. მე და ჩემი ღვიძლების კურსართი. უნდა გამოვიდეს. მაგარი დააკეთე ყველაფერი. გამოვიდა. შენი ბაია დადის? ჰაი, გეიგე. ჰა. ამალოთოს. ახე თოკო რას აკეთებს? აბა წამო. თოკო რას აკეთებს? შიშველი ხელებით აკეთებს? რა? ღმერთო ჩემო. ეს თავი იქნება? თავი? ხო. ტანი? რა? ტანი? ტანი იქითა? სად არის აბა? იქითა ვაწობ. ოკეი. აი ამ დროს სნეგს დავუმატებ ტანს. ევა, იქით არ დადგე. მოდი აქ იყავი, ფეხს ის დაგისველდება. ჩავა ფეხში თოვლი, აქეთ მოდი. ნახე ესე რა მოვაკეთე. ხო, ეგრე აკეთდება დიდი თოვლის წაპები. არა უშავ რა არის. იკრავს იმას. მე მინდა თორე პაპა გაიგოს. მიდი შენც მოსცხე ხელი. იქით ნუ მიდიხარ, მოდი, კაი ხო. ბიზონ აქ არ? გინდ ყოფილა გინდა რა. მანქანა ხომ არ მოდის? ისე რომ გამოვა ეს. და რას მირჩევ? სად გავაკეთოთ ისას ნიგავი კი? აი იქით. იქით? აბა რა ვიცი. მე კოკო კოკო. მაშინ ქვემოთ უნდა ჩაიტანო. კოკო კოკო თორე პაპა. ის არის და აი ამას არა, უკან მოდის ესეც. უკან მოგსაო. წამო. მოდი. ანდრია სად არის? მოდი. მოგეშინია. აი აქ იყავით. იმიტომ რომ შეიძლება მოცურდეს ის სერიოზულად. ოხ დედა. აგე? ოხ დედა. რა არის? მე შინ. რისი გეშინია? აქ არაფერი, აქ ის შორს არის მანქანა. მანქანა. რისთვის იბუქსავა და შევიდა უკან? და სნეჟკები ვითამაშო? აა. შეიძლება. ორათ please. აი ის მანქანა გაჩერდეს შენ. გააყენა? მამა. მამა. მამა აგაიგვენე. And this is doggy, okay? Yeah. კაი. არა უშავს დაეცეს, თოვლია რა მოუვა, ვინა ყოფილა ეს. მანქანის წინ არ დადგავ, აგე ბიზონა, ბიზონობს. მანქანის წინ არ დადგაო. აი აქ. აი მამა შენს მანქანის წინ გადის. ხო, მაგას ცოტა. აქეთ ცოტა უფრო. თოკო. რა? აქეთ ცოტა უფრო. ის სხვა უნდა გავიდეს და შეიძლება მოუსრიალდეს, ხო? ეხლა ცოტა კელში უნდა გავუკეთოთ. ყარში რა უნდა გავუკეთო? აა, თოვლი? რო იყოს ცოტა მყარი, რო არ გადმოვარდე. გვერდებში გაუკეთე, გვერდებში. თავს და ყელს უმაგრებს. იმაგრებს, იმაგრებს. შევიდა ისა? ერთი სტაფილო გადმოექთო. არა, არა, არ გვინდა სტაფილო. აბა? სკულპტურასავით გავაკეთოთ. დაფილო. არა. დათქინა, დაფილო. არანაირი სტაფილო. რატომ? იმიტომ რომ სხვანაირად გავუკეთებთ. თვალები? ბიზონა, ყველაფერი იქნება. შენ ნუ გეშინია. თვალები და ტუჩები? იქნება. და აბა კარგად აქვს ყველზე. კი, გაი მეტი არ უნდა, მეტი არ უნდა. ტუჩი, ცოტა რომ მემჩნეოდეს. всё, არ უნდა მე. ტუჩი. მოიცა ეს დამშვიდ. ამა ტუჩია. ცოტა მოვმურგველოთ თავი. აქეთ არ ცოტა ნარახული. შლიფოვკა უნდა რა. დავაი ბიზონა. ცოტა ეს უნდა გამოვუწიოთ აქეთ ცოტა. ეს ოთხკუთხა თავი აქვს? და იქ არ დაანგრიო, რას აკეთებ? ახლა იცი რას ვაკეთებთ? ხელები. აი აქეთ ნახე ძალიან შეანგრიე, ნახე. ეს შეანგრიე არა. აქ ისედაც ესე იყო. მანქანა მოდის. ბიზონა. ბავში წაწიე. ვაიმე. ბავში ნახე კაცი. უფრო ბავშვი და იფრინა. ცილინდრი აქვს. ცხვირი სხვა ეს არ გაქვს ცილინდრი. არა. აი ნახე რა კოხტა ცხვირი აქვს. ბაწაწინა ცხვირი აქვს. არ მო. რა ძნელია თვალს ესე. იღლება კაცი. იმდენი ითამაშეს, იქ უნდა ნაძვის ხე კაცო რას გადავეკიე. თოლის პაპა აწყეს და რა ძნელია სიარული. ხორნაბიში წასვლა არის მთელი გამოწვევა. ესეთი ამბავია. აბა, ავედით, ნახე პროსტო ჩვენ სახლში რა მიდის რა გზა. პრიმა. ფინო. ჯონ სინა. აიმე, რა ბავშვებმა გააკეთეს. ნახე რა მხარვა თავის პაპა. თხი რა თან დროს არ მეარჩავარ. წამონახოთ. აქ სადმე ჩასაბარდი არ იყო. აი რა კაცო კრიშაა. აა რა მაგარია. ხელები ნახე. ფოტო გადაგვირე. ნახე რა მხელა ხელები. ფოკუსი გაუგეთ მე და შენ. მიდი ემა შენც. წინაპლა. აიმე, გალამაზია. იკა, ცოტა აქეთ დარექი, აი ის იკა. აქეთ გამოიწი ცოტა. იმას უნდა მოეფარო, თორე აფუჭებს კადრს. აი ეს ლამპიონი. აქეთ. აი აქეთ კიდე. აი ესე იყავი. ნახე წვერიც აქვს. წავიდე. რა რამდენი ხანი აკეთებდნენ? წავიდე. გასაყვარელი ხთა, თმაც რო აქვს ზემოთ აი. როგორი კოჩაღი ბიჭები არიან. ფაქტიურად მელოტი არა ორი ღერია. ნახე. უე. გადარერგვა შეიძლება. ცხვირი? რა არის? მე უნდა წავ. წამო. უკვე აღარ უნდა. არ გონდა. შეიძლება ფეხი დაუსველო.